თამა სტეფანიას სახელობის ბოლნის ცენტრალურ სტადიონზე სამუშაოები მიმდინარეობს. მოედანზე ფეხბურთის ფედერაციიდან ჩამოყვანილი სპეციალური ტექნიკა მუშაობს. შეგვაქვს ტექნიკით მინდვრის ვეგეტაცია. Ну, ბავახი რომ კარგად გაიზარდოს. ეს საჭირის მიწაში ვიწყიდეთ, რომელიც შეიცავს მინერალებს, რომელიც დაეხმარება ბალახს ზდაში, შეუნარჩუნებს სინესტეს. ეს არის მთავარი დღესდღეობით ესაა. დანარჩენი მინდორი იკრიჭება, ირწყვება ყოველდღურად, უწვიმა, რა თქმა უნდა, შალამედებში და ყოველდღურად მზად უნდა ვიყო ჩვენ ჩემპიონატისთვის. სიონი ევროპული ჩემპიონატისთვის ემზადება, რომელიც 7 აგვისტოს დაიწყება. საფეხბურთო კლუბი სიონი ბეჯგუბში მოხვდა. ჩემპიონატამდე გუნდი ამხანაგურ შეხვედრას 22 ივნისს აზერბაიჯანის გაბალასთან გამართავს.